საქართველო ევროკავშირს შორის ღრმა და ყოვლის მომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმებაზე იმსჯელეს დღეს იმერეთის სამხარეო ადმინისტრაციის დარბაზში. ასოცირების შეთანხმების დადებით მხარეებზე ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე მიხეილ ჯანელიძე მისაუბრა. ეს ხელს შეუწყობს ქართული პროდუქციისათვის ევროკავშირის შიდა ბაზარის გახსნას და გაზრდის საქართველოში წარმოებული პროდუქციის ექსპორტზე გატანას, განაცხადა მინისტრის მოადგილე. როგორც მოგეხსენებათ, ევროკავშირი არის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ბაზარი მსოფლიოში. 500 მილიონიანი ბაზარი არის და ძალიან დიდი მსხვილუნარიანობა გააჩნია. შესაბამისად, ნებისმიერი კონკურენტუნარიანი პროდუქცია, რომელიც იქნება ნაწარმოები საქართველოში, ის მიიღებს თავისუფალ დაშვებას. შესაბამისი პირობების დაკმაყოფილების შემთხვევაში მიიღებს დაშვებას ევროკავშირის ბაზარზე. ანუ ქართულ წარმოებას უფართოვდება ბაზარი, გასაღების თავის საკუთარი პროდუქციის გასაღების ბაზარი, რაც რა თქმა უნდა იძლევა აძლევს მათ სტიმულს იმისა, რომ ინვესტირება მოახდინონ თავიანთ საწარმოებში, გაზარდონ წარმოება, დაასაქმონ მეტი ადამიანი და აწარმოონ კონკურენტული პროდუქტი. შეხვედრის მიზანი ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებმა მეტი ინფორმაცია შეიტყონ ასოცირების შეთანხმების შესახებ, თუ რას გულისხმობს და რა სარგებლობა ექნება ქვეყანას. ხელშეკრულების თანახმად პროდუქცია ექსპორტისას თავისუფალ იქნება საბაჟო გადასახადიდან, იმპორტის შემთხვევაში კი ფიქსირებული გადასახადია განსაზღვრული. მიმდინარეობდა ამ ხელშეკრულების პარამეტრების შესწავლა, ურთიერთშეჯარება და 2014 წლის ზიმის თვეში უკვე იგეგმება ამ ხელშეკრულებაზე ხელის მოწერა. დღემდე ბოლო ორი წელიწადი, რაც არეგულირებს ამ ურთიერთობებს, ეს არის ეგრეთ წოდებული პრეფერენციული სისტემა ამ ვაჭრობის, ეს არის მხოლოდ სამხრივი, მხოლოდ ევროკავშირიდან არის ეს ვალდებულება აღებული და არ არის ოქროვი ხელშეკრულება, ხოლო 2014 წლიდან თან ეს მოიცვა მხოლოდ დაახლოებით 75% ჩვენს მიერ წარმოებული პროდუქციისა. ამ ხელშეკრულების თანახმად ეს უკვე იქნება ყოვლის მომცველი. საუბარი არის, რომ საქართველო ისარგებლებს იმ შეღავათებით, იგივე იქნება საზღვარზე საბაჟო გადასახადების განთავისუფლება თუ სხვადასხვა საკითხები, ზუსტად ამაზე არის საუბარი. დღეს შეხვედრა, თუ რას მოიცავს ეს, რა დროს შეიძლება დაიწყოს, რა უპირატესობა ექნება ზოგადად ჩვენი ქვეყნისთვის, ეკონომიკის განვითარებას როგორ შეუწყობს ხელს, თუ საკმაოდ საინტერესოა და თქვენ ცითო ბოლო წლებში ევროკავშირში საქართველოსთან ექსპორტი საკმაოდ გაიზარდა. საქართველოში იმედოვნებენ, რომ ხელშეკრულების გაფორმების შემდეგ ქვეყანაში ბიზნესი უფრო მეტად განვითარდება, რაც ხელს შეუწყობს ეკონომიკის ზრდას. ხელმოწერა საქართველოსა და ევროკავშირს შორის სავაჭრო სივრცის შესახებ 2014 წლის ივნისში მოხდება. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე მიხეილ ჯანელიძე დღეს ქუთაისში ბიზნესმენებს შეხვდა. მრეწველთა სახლში მინისტრის მოადგილემ გამოფენა ექსპო იმერეთი დაათვალიერა, სადაც ადგილობრივი ნაწარმია გამოფენილი. ასევე საუბარი შეეხო თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებისთვის საჭირო მოსამზადებელ სამუშაოებს. განიხილეს ევროპის ბაზარზე ქართული პროდუქციის გასატანად რეკომენდაციები. იმერეთში არსებულ საწარმოებს და ბიზნესებს მიუწოდოთ სრულყოფილი ინფორმაცია საქართველოს და ევროკავშირის შორის ასოცირების შეთანხმების შესახებ და რაც მთავარია, მის მნიშვნელოვან ნაწილზე ღრმა და ყოველსუნთქვევით თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმებაზე, რომელიც გზას უხსნის ევროკავშირის ბაზარზე ქართულ პროდუქციას. და ეს, რაც დღეს წარმოდგენილი არის ამ გამოფენაზე, არის კარგი მაგალითი, თუ რისი წარმოება შეიძლება საქართველოში და ამ ნაწარმოებ პროდუქტ, საქართველოს ნაწარმოებ პროდუქტს როგორ შეიძლება ხელი შეუწყოს იმ შეთანხმებას, რომელსაც ხელს მოაწერს საქართველო ივნისში. ქალაქ ქუთაისში ფუნქციონირებს მუდმივმოქმედი საგამოფენო სალონი, სადაც გამოფენილია ეს იმერეთში გამოშვებული პროდუქცია. გამოფენას ეწოდება ექსპო იმერეთი. ნებისმიერ დაინტერესებულ უცხოელს ადგილობრივ დაინტერესებულ პირს შეუძლია აღნიშნულ სალონში გაეცოს ადგილზე წარმოებულ პროდუქციას. დღეს სტუმრად გვეწვია ეკონომიკის სამინისტრის მოადგილე, სოფლის მეურნეობის სამინისტროდან, შემოსავლების სამსახურიდან სტუმრები და ხდება შეხვედრა ადგილზე თავართავიან სტენდებთან, მეწარმეებთან. მიხეილ ჯანელიძე დღესვე აგაგზავნეს, რომ სახელმწიფო უნივერსიტეტში იმყოფებოდა ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების თანამდებობი პროცესები. ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ სტუდენტებსა და ლექტორ მასაევლებს გაცნო. განიხილეს სამომავლო გეგმები მიხეილ ჯანელიძემ, შეხვედრის მიმდინარეობისას აუდიტორიის კითხვებსაც უპასუხა. ევროპასთან ინტეგრაციას ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერას არ აქვს მხოლოდ პოლიტიკური დატვირთვა, ამას ძალიან მნიშვნელოვანი ეკონომიკური ეფექტი მოყვება. და სწორედ ამ საკითხზე სასაუბროდ არის თბილისიდან დელეგაცია ჩამოსული, ეკონომიკის სამინისტროს ორგანიზებით ხდება შეხვედრა.
Студентовисус радкомода მნიშვნელოვანია, ვინაიდან მართალია ჩვენ სხვადასხვა სალექციო კურსში ასეთ საკითხები გვაქვს წინაპლანზე წამოწეული და ვიხილავთ სხვადასხვა კუთხით, მაგრამ მაინც სამინისტროს დონეზე არსებული პოზიციები, მათი ხედვები, სამომავლო დამოკიდებულებები, ამის გაცნობა ჩვენ სტუდენტებს არსებით და მნიშვნელოვანია. საინტერესო იყო ძალიან მინისტრის მოადგილესთან შეხვედრა, თემა გახლავთ საქართველოს და ევროკავშირის ასოციაციების ხელშეკრულება. წინაპლანზე იყო წამოწეული საკითხები, რა სარგებელს მიიღებს საქართველოს ამ ხელშეკრულებიდან. ეს სარგებელი გახლავთ, რა ჩვენ დავინახეთ, არა მარტო დაახლოებით პოლიტიკური სახის, არამედ უფრო მეტად მნიშვნელოვანი იყო ეკონომიკის ეკონომიკური ცვლილებები და ეს ეკონომიკური სარგებელი, რასაც მიიღებს ჩვენი ქვეყანა. არასაპარლამენტო ოპოზიცია საოლქო საარჩევნო უბნებში წევრებად ქართული ოცნების მიერ წარდგენილი კანდიდატების დანიშნვაზე საუბრობს. როგორც გიორგი წულაი ამ დღეს გამართულ ბრიფინგზე განაცხადა, მსგავსი ფაქტები ქუთაისის 59 საოლქო საარჩევნო კომისიაში ხდება. საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ბრალდებებს უარყოფს ავთანდილ ოსეფაიშვილის თქმით, საუბნო საარჩევნო კომისიის წევრების არჩევის პროცესში ვერავინ ჩაერევა. საოლქო საარჩევნო კომისია სააკუბლება მოსილება მინიჭებული და დააკომპლექტოს 6 ადამიანით საარჩევნო საუბნო კომისიები და 6 ადამიანის არჩევა ყველა უბანზე უნდა ხდებოდეს მოქალაქეების მიერ შეტანილი განცხადებებით და არა ქართული ოცნების მიერ მიწოდებული სიებით. ეს არის კანონის დარღვევა, რასაც ამ წუთას ქართული ოცნება აკეთებს თავის კოორდინატორებს, თავის მომხრებს სვამს საუბნო კომისიაში. მათ ისე დაწყავთ 6 კომისიის წევრი, ახლა დაიმატებენ 6 კიდევ ამ მეთოდით და საუბნო საარჩევნო კომისიაში მიუღებთ 12 კაციან ოცნების კომისიას. ძალიან მოკლედ ვიტყვი იმის გამო, რომ საარჩევნო მექანიზმი ფაქტობრივად არ იცვლება, კლავისებ და უზუსტებელი სიები და ასე ვთქვათ, არანაირი კონტროლი არ არსებობს საარჩევნო სისტემის გაწმენდაზე და გასუფთავებაზე და მექანიზმი აბსოლუტურად უცვლელი დარჩა. მე ვთხოვ უბრალოდ მოსახლეობას, ვთხოვ ამ მომრჩევას, რომ ნუ მივაქცეთ ყურადღებას თუ რომელი პარტიიდან იყლის ადამიანი, ყურადღება მივაქციოთ ადამიანს, პიროვნებას, რომელიც თქვენთვის ხვალაუცებლად გააკეთებს საქმეს, რომელიც თქვენ წაგადგება. რამდენიმე პრიორიტეტი არსებობს, რომლის გამოც შეიძლება ადამიანები არ ჩეულიყოს. უპირველესი ეს არის საარჩევნო ადმინისტრაციის მოხილის სერტიფიკატი, შემდეგ იურიდიული განათლება, შემდეგ უმაღლესი განათლება და შემდეგ გამოცდილება. ამ 4 პრიორიტეტის გამო ვირჩევთ ადამიანებს საოლქო საარჩევნო კომისია, საუბნო საარჩევნო კომისიებში. ასე რომ ბატონ გოგის მოსაზრება, რომ ვიღაცა გვთავაზობს გარკვეული რაოდენობის ადამიანებს, რომლებსაც აუცილებლად უნდა დაუჭიროთ ჩვენ მხარი, თიშივე მცდარია, იმიტომ რომ მაგას ვერ განსაზღვრავს 13 კომისიის წევრიდან ვინ ვის დაუჭერს მხარს. ხანდაზმულთა სოციალურ ცენტრში დღეს ბენეფიციარებს უმასპინძლეს 250-მდე ხანდაზმულს არასამთავრობო ორგანიზაციებმა აღდგომის დღესასწაული მიულოცეს. NGO სექტორის საერთაშორისო ორგანიზაცია წითელ ჯვართან ერთად მსგავსი სახის აქციებს ხშირად მართავს. ბენეფიციარებს ერთად ყოფნის საშუალება კიდევ ერთხელ მიეცათ. აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული მიულოცეს არასამთავრობო ორგანიზაციამ, მაკი და დახმარების ეროვნულმა ფონდმა. და ეს უკვე პერმანენტულად გრძელდება, ჩვენ თითქმის ყოველ წელიწადს აღვნიშნავთ ღირსშესანიშნავ თარიღებს და მხარს უჭერენ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და ყოველ წელიწადს, ასე ვთქვათ, სხვადასხვა სპონსორი ყავს. ამ შემთხვევაში მაკი გამოირჩევა, ვინაიდან ის ახალი წლის ღონისძიებაც მათი მხარდაჭერით იყო. ესეთი ღონისძიებები შეძლების დაგვარად, რა თქმა უნდა, სადღესასწაულო დღეებში ეწყობა, საახალწლო სააღდგომო ღონისძიებები ჩატარდა და ჩემის აზრით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებს ჰქონდათ ერთმანეთთან შეხვედრის და ერთმანეთთან ურთიერთობის საშუალება. დედამიწის საერთაშორისო დღე ანდრია რაზმაძის სახელობის 51 საჯარო სკოლის დაწყებითი კლასის მოსწავლეებმა ქალაქის ხელმძღვანელობასთან ერთად აღნიშნეს. პატარებმა გარემოს დაცვაზე ისაუბრეს და მერის მოვალეობის შემსრულებელთან შოთა მურღულიასთან ერთად პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე სიმბოლურად ხეებიც დარგეს. დედამიწის საერთაშორისო დღე 22 აპრილს 1970 წლიდან აღინიშნება და მასში მთელი მსოფლიო ჩართული. მცენარეების განაშენიანება კეთილმოწყობის სამსახურმა უზრუნველყო. დღეს არის დედამიწის დღე, მთელი მსოფლიო აღნიშნავს საერთაშორისო დღე არის, აღინიშნება ქუთაისში, სხვადასხვა ღონისძიებები არის. ერთ-ერთი ღონისძიება, რაზეც ახლა დღეს ჩვენ ვიმყოფებით, 51 საშუალო სკოლამ, ბავშვებმა, მასწავლებლებმა ერთად გადაწყვიტეს და დაერგათ ხეები. და ზოგადად ძალიან კარგია, როცა ბავშვებიდან ხდება, ვთქვათ, ამ ინფორმაციის მიწოდება, რომ უნდა ყველა მოუთხიდეს დედამიწას, იმიტომ რომ
გარემოს დაბინძურება და გარემოზე მავნე ზემოქმედება შეიძლება მომალთაობებს შეუქმნას პრობლემა. ამიტომ ძალიან კარგი აქცია იყო და ბავშვები თავიდანვე ეჩვევიან, რომ მოუვარონ გარემოს, დარგონხე. მე მინდა ყველას მიულოცო, ეს იყო ბავშვების ინიციატივა, იმიტომ რომ აი ჩვენი ცოტა დედამიწა ბუნება ცოტა საფრთხეში არის, ჩვენ მივეჩვიეთ მარტო მოჭრას ხეების, არავინ არ ფიქრობს, რომ დარგეს, აი დღეს ჩვენ აპატარებმა მოიფიქრეს ეს. დიდი მადლობელია თუ ამ დიდღონისძიებას ქალაქიც მერი ბატონი შეტეკომურგულიაც ესწრებოდა და ბავშვებთან ერთად მათაც მიიღო მონაწილეობა. დღევანდელი აქცია მართლაც მნიშვნელოვანია, რადგან მოსწავლეები უფრო ღმად გააცნობიერებენ, რომ დედამიწა ჩვენი სახლია და როგორც სახლს ჭირდება მოვლა პატრონობა, ასე ჭირდება ჩვენ სამყაროს მოვლა პატრონობა. დედამიწის დღესთან დაკავშირებით კიდევ ერთი ღონისძიება მოეწყო. საჯარო ლექცია გაგიწერთ სახელმწიფო უნივერსიტეტში წაიკითხეს და ისაუბრეს გლობალურ ცვლილებებზე, მის უარყოფით მხარეებსა და იმ პროცესებზე, როგორ შეუშალოთ ხელი გლობალური პრობლემების დაჩქარებას. ლექცია სტუდენტები და ლექტორ მასწავლებლები დაესწრნენ. გლობალური კლიმატური ცვლილებები რაც დაწყებულია უკვე, ეს არის ციკლური პროცესი და ეს პროცესი მეორდება ყოველ 100,000 წლის შემდეგ. 100,000 წელი არის ორ გამყინვარებასთან შორის პერიოდი. ახლა უკვე მესამეული და მეოთხეული გამყინვარების შემდეგ უკვე თანდათან შევდივართ ამ პროცესში. ეს დიდ ცვლილებებს გამოიწვევს დედამიწაზე, ასე რომ ადამიანები გარკვეული საფრთხის წინაშე დგავართ, მაგრამ ჩვენ რა შეგვიძლია ესა ამთავარი? ჩვენ არ შეგვიძლია ეს პროცესი შევაჩეროთ, რადგან ეს ციკლური პროცესია, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ამ პროცესის დაჩქარებას შეუშალოთ ხელი. ბრიტი ფაბრიკა ქარხნებიდან მაქსიმალურად უნდა შევამციროთ გამონაბოლ ქვები, ეს არის მეთანი, ნახშირორჟანგი, შემდეგ წვანე ნარგავები უნდა გავაშენოთ. ფიქრობ, რომ თითოეულმა ჩვენგანმა, თითოეულმა მოქალაქემ თავისი წვლილი უნდა შეიტანოს იმ პრობლემებში, რაც არსებობს დღეს გარემოსდაცვითი პრობლემების მოგვარებაში. და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მინდა თითოეულ მოქალაქეს მიულოცო ეს თარიღი, დედამიწის დღე. ქრისტეს ბრწყინვალე შვიდეულის სამშაბათს მართლმადიდებლური სამყარო ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სახელობის სასწაულმოქმედი ხატის ხსენებას აღნიშნავს. წმინდა ხატი ათონის მთაზე არის დაბრძანებული. ათონის წმინდა მთის ივერთა მონასტერში, სადაც ხვიდან წამოსული სასწაულმოქმედი ხატი შეჭერდა, ბერები ციდან დაშვებულ ნათლის სვეტს ხედავდნენ. ქართველ ბერს გაბრიელს ერგო პატივად, ხვიდან მიწაზე გამოეყვანა ხატი და ივერიელთა მონასტერში დაებრძანებინა. სასწაულმოქმედი ხატი პორტაიტისად, ანუ კარიბჭის ხატად იწოდება. იგი მრავალ სასწაულ სახდეთ და ბევრი სნეული თუ დავრდომილი განკურნა. სადღესასწაულო წირვალოცვა ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სახელობის ტაძარში მამა არჩილმა აღავლინა. ქრისტე აღსდგა, ჭეშმარიტად აღსდგა, ყველას გილოცავ ბრწყინვალე აღდგომას. დღეს არის ივერიის ღვთისმშობლის ხატის ხსენების დღე, რომელიც აღინიშნება ბრწყინვალე შვიდეულის სამშაბათს და ამ საყოველთაო სიხარულის ჟამს კიდევ უფრო სილამაზის და დიდი სიხარული ჩემოდის. ღვთისმშობლის ხატის, ივერიის ღვთისმშობლის ხატის ხსენების დღესასწაული და კიდევ უფრო ალამაზებს ამ აღდგომის სასიხარულო დღეებს. ყველას გილოცავთ, მრავალს დააგასოთ უფალმა და შეგეწიოთ ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის მადლი და თქვენ და სრულიად საქართველოს. ტაძრის დღესასწაულს მრევლი განსაკუთრებული სიხარულით ხვდება. სასწაულმოქმედ ხატს მფარველობასა და შემწეობას თხოვენ. მე ვლოცავ სრულიად საქართველოს დღევანდელ დღეს. ჩვენს ქალაქს განსაკუთრებული დღე არის, ივერიის ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა ვართ ჩვენ და ეს ტაძარიც ატარებს ივერიის ღვთისმშობლის სახელობის ხატის სახელს. განსაკუთრებული მფარველი არის ივერიის ღვთისმშობელი სრულიად საქართველოსი, რომელიც ათონის მთაზე სასწაულებრივად მიბრძანდა და არის წინასწარმეტყველება, რომ ეს სასწაულებრივად ჩამბრძანდება საქართველოში ბოლო ჟამს და მე მინდა, რომ მთელი ქართველი ხალხი შეუერთდეს ამ წირმალე დღესასწაულს და განუხრელად ვილოცოთ, რომ ჩვენთან იყოს ღვთისმშობელი მარიამი და არ მიგვატოვოს მისი მფარველობის ქვეშ ვიმყოფებოდეთ ჩვენ. მიულოცავ ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს დღევანდელ დღეს, რამეთუ დღეს არის აღსევის სამშაბათი, ბრწყინვალის სამშაბათი იგივე, თანაც არის ღვთისმშობლის, ივერიის ღვთისმშობლის ხატის ხსენების დღე. განსაკუთრებით მიულოცავ ყუდათელთან ერთად მეუფე კალისტრატეს. ივერიის ღვთისმშობლის სახელობის სასწაულმოქმედი ხატის ხსენებას ეკლესია წელიწადში 5 ჯერ დღესასწაულობს.
Kutaisis Meri Sportis ახალგაზრდობის საქმეთა სამსახური ევროპული დღეებისთვის მზადებას იწყებს, რომლის ფარგლებშიც ესეების კონკურსი გაიმართება სახელწოდებით „რატომ ევროპა“. Მოეწყობა ევროპელი ფოტოგრაფების ობიექტივი დანახული საქართველოს ფოტოსურათების გამოფენა. ესეების კონკურსი დღეიდან დაიწყო და მასში მონაწილეობის მიღების შესაძლებლობა ყველა საჯარო სკოლის მაღალი კლასის მოსწავლეს აქვს. Მათ დარეგისტრირება სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამსახურის სოციალურ ვებგვერდზე შეუძლიათ. Გამარჯვებულებს სამი განსხვავებული პროფესიის მქონე ჟიური 13 მაისს გამოავლენს, რომლის პარალელურადაც მოეწყობა ფოტო გამოფენა. იქნება ესეების მიღება მოხდება, მონაწილეები უნდა იყვნენ ქუთაისის საჯარო და კერძო სკოლის 10, 11 და 12 კლასელები. დეტალური ინფორმაცია განთავსებულია სამსახურის Facebook-ის გვერდზე, აქვე არის მითითებული ლინკი, სადაც შეუძლიათ შესვლა, დარეგისტრირება, ესეს გადმოგზავნა, ესე უნდა იყოს 300-დან 500 წყვის შემადგენლობის და იქვე უნდა მიუთითონ მისამართი, საკონტაქტო ნომერი თუ რომელი სკოლის მოსწავლეები არიან. 4 მაისს დამთავრდება პირველი ეტაპი, მეორე ეტაპი იქნება უკვე ამ უსვალოდ კომისიის მიერ ესეების გადარჩევა, გამოვლინდება 5 საუკეთესო ნაშრომი, ანუ 5 საუკეთესო ესეს ავტორი, რომელიც 13 მაისს გამართულ საღამოზე იქნება მოწვეული, სადაც ავტორები წაიკითხავენ ეს გამარჯვებული 5 ბავშვი თავის ესეს და ასევე მოუწევთ მათ შეხვედრა რამოდენიმე ევროკავშირის წევრ ქვეყნის საელჩოს წარმომადგენლებთან და მოისმენენ საჯარო ლექციას ევროკავშირთან დაკავშირებით. Kutaisis Meri Sportisa da ახალგაზრდობის საქმეთა სამსახური 22-დან 26 აპრილის ჩათვლით სოციალურად დაუცველ ბავშვთა კვირეულს მართავს. საქველმოქმედო ღონისძიების ფარგლებში 180-მდე სოციალურად დაუცველ ბავშვ დღესასწაულების ცენტრი დინო უმასპინძლებს. გასართო პროგრამასთან ერთად მოზარდების სიმბოლურ საჩუქრებსაც მიიღო. სოციალურად დაუცველი ბავშვი, აქედან დაახლოებით 120 ბავშვი არის სოციალურად, ანუ სიღარიბის ზღვას ქვევით ყოფი ოჯახებიდან. 30 იქნება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვი, რომლებიც ისთვისაც გაკეთდა ეს კვირეული, ანუ ისინი სოციალური სააგენტო ჩვენ სამსახურთან ერთად ერთობლივად გვაწვდის აი ამ მონაცემებს. ჩვენ ეს ბავშვები მოყავს გასართობ ცენტრში, სადაც მათ უმასპინძლდებიან ესე ღონისძიებას ამ სპეციალურად მათთვის შექმნილ პროგრამით. ძალიან კარგი იქნება, თუ მსგავსი ღონისძიებები ბავშვებთან ტარდება ქუთაისში, მერიის და სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამსახურის ხელშეწყობით და ვიმედოვნებთ ყოველთვის შემდგომ ღონისძიებებს. ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი შინაარსის ღონისძიებები ამ განსაკუთრებით ძვირფასი ბავშვების ჯანსაღ მოქალაქეებად ჩამოყალიბებისათვის. დღესასწაულების ცენტრი დინო ყოველთვის მოხარულია უმასპინძლოს მსგავსი შინაარსის, მსგავსი პროექტის ფარგლებში ღონისძიებებს და ჩვენ არაერთხელ ყოფილვართ კიდეც მონაწილენი ასეთი ტიპის ღონისძიებების.